გამარჯობა მეგობრებო, ეხლა ჩვენ ვითამაშოთ Roblox-ს. ანდრიასთან წავიდეთ გინდა, აგერა ანდრიაც. როგორ უნდა ამოვიდე? იგერე, იქ შედი. მაგ არა. აბა. აქა! უნდა ვიცეკვა. ადი მე რომელი ცეკვა მინდა იმ ცეკვა აქა. რომელი? ერთიდან იწყება 22-მდე. სად ხარ? აგე. უმაღლესი განათლებისა და მეცნიერების სფეროებში თანამშრომლობის გაძლიერების მიზნით საქართველომ ყაზახეთის რესპუბლიკასთან მემორანდუმი გააფორმა. ვიზიტის ფარგლებში რომელზე განათლების, მეცნიერებისა და ახალგაზრდობის მინისტრი ალექსანდრე აუ, წულაძე ღამის ორზე. მეცნიერებისა და უმაღლესი განათლების მინისტრს შეხვდა. გაფორმებული მემორანდუმი ითვალისწინებს ორივე ქვეყნის გამარჯობა. უმაღლესი განათლების სამივე საფეხურზე მყოფი უკან ჩავალ. სასტიპენდიო პროგრამების, მე Roblox-ი პერსონალისა და მკვლევრებისთვის გაცვლითი პროგრამების განხორციელებას საქართველოსა და ყაზახეთის რესპუბლიკის უნივერსიტეტებს შორის თანამშრომლობის რამ ხელაზე ვხტუნვარ? პერსონალის მკვლევართა მომზადება-გადამზადების მიზნით შესაბამისი მემორანდუმების შემუშავებას. აღარ მაქვს Roblox-ი რა მჭირს გო. ბელოს ლიდერი ითხოვს, რომ ამერიკის შეერთებულმა შტატებმა საკუთარი ინტერესების დასაფლავად ქართულ მხარეზე ზეწოლა განახორციელოს. მამუკა ბალბიძემ სოციალურ ქსელში დაწერა. დეპუტატების შეფასებით, ეს არის კიდევ ერთი ფაქტი, რომ რადიკალური ოპოზიცია საქართველოს წინააღმდეგ მოქმედებს. აუ, იმედია გადმოიქაჩა. განახორციელოს ზეწოლა ქართული ოცნების ანდრე აქ უყურე, ანდრე აქ უყურე, ერთი წამი აქ უყურე. დაიცვას თავისი სასიცოცხლო, ეკონომიკური და გეოპოლიტიკური ინტერესები გადა შავი ზღვის გახდები. რეგიონშიც. უნდა დავიმატოთ ერთმანეთი, იმიტომ ახალი Roblox-ი მაქვს. მოღალატე და Upgraded უსამშრომლო ადამიანის კლასიკურ სახეს. სწორედ ამიტომ არის, რომ მათ არ მისცა ხალხმა თქმა და სწორედ ამიტომ არის, რომ დღეს მათ დაკარგეს ის მანდატებიც კი, რომელიც იმას ის სახელი წემეშალა დე. მაგრამ მაინც გარკვეული ის სახელი წემეშალა. მანდატი არ ემსახურებიან სამშობლოს. ლე 73. სხვა ქვეყნიდან დაკვეთი რა შემსრულებლები და დღეს, ახლა ახალს დავწერ. ნეტად ცდილობენ სხვა ბატონს წემეშალა. მოაწონონ თავი და ამ Upgraded რომ დავაჭირე წემეშალა. უნდათ რომ მიართვან ის ქვეყანა, კაი, გამოვალ მე რო გადანახლება ახალიო. იმიტომ რომ მათ ასანახლებელი გაქვს. ლევან ეგ ყავს დამატებები? არა. დავიმატოთ მე მგონი. ვაკანტურ თანამდებობაზე ასარჩევად წარდგენილ კანდიდატებს უსმენენ. საკანონმდებლო ორგანოს კანდიდატები პრეზიდენტმა წარუდგინა. ესენი არიან ვახტანგ გორკიაშვილი, ოთარ შამუგია, ნიკო ო, შედი აქა. რა ხელა გიმიტენა. სადაც საინტერესო იქნება პანკში მუშაობა, მათ შორის პროფესიულად. ლა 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 ლა. აუ, Roblox-ი უნდა გადმოიქაჩოს ჩქარა რა. საბჭოს ამ ძალიან მნიშვნელოვან ყველას ორგანოში მუშაობა და თვითშრომლობრივი დამოკიდებულებით აქვს ამიტომდა სხვადასხვა პოზიციაზე მუშაობის პერიოდში მე ვიყავი ეკონომიკური საბჭოს წევრი. ანდრე, აქ როგორ უნდა შევცვალოს კიდი? არ შეგიძლია. აბა შენ როგორ შეცვალე? გამოწვევას, იმ ღონისძიებებს ვსახავდით, რომელიც შენ გაქვს ყველაღი. განვითარებისთვის იყო საჭირო. როგორ ფეხები გინდა შეგიცვალო? აუ, ყველაფერი. აქედან გამომდინარე ამ გამოცდილებით მე ვფიქრობ, რა ტანზე მაქვს, რანაირი ფეხი მაქვს, რანაირი თმა მაქვს. შემდგომ წარმატებულ მიხედავ, რანაირი პირები მაქვს. 15 წლიანი გამოცდილება თვალებიც. სექტორში. მაგის გარდა ყველა რობუქსებიანია. ამჟამად საქართველოს ეროვნულ მაგის ბანკში გარდა. ხელმძღვანელობს საგედამხედველო პოლიტიკის დეპარტამენტს. ჩვენი სამომავლო გეგმები და როგორ უნდა შევცვალო, შენ როგორ შეცვალე? მე შევცვალე ჩვეულებრივად. მითხარ მერე როგორ აქ უნდა და ეს არ წაშალო ეს კიდი. მე როგორც კი მე ვიცი როგორ გაგიკეთო. აქ ადამიანებს შეგიძლია ბევრი ადამიანი გაიჩინო. აუ, რა არ მინდა მასე. საზედამხედველო ჩარჩოს აა, რამდენი გაქვს? კიდევ უფრო გაუმჯობესება, საფინანსო სექტორში კონკურენციის ხელშეწყობა. ასეთვე ფინანსური ინოვაციების და ტექნოლოგიების ახალისება და აღგვანიშნავდა ეროვნული ბანკის ერთ-ერთი. ეს კი შენ შეხე როგორ შეცვალე? ტანზეც შეცვალე თვალებით. როგორ არ იცი? ყველაფერზე არ ვიციო. აუ, ჩემი არ გედმექაჩ. მე თუ არ გედმექაჩა კომპიუტერში ვითამაშ. აუ, თხოვ რა, თხოვ, შედი რა. თხოვ რა. იმედია, თხოვ რა. მიდი თუ ჯიგარი ხარ და მინდა რომ Roblox-ში მეც ვითამაშო. უყურე ჯერ როგორ მიდის. აა რატო არ იქაჩება? მამაჩემმა უნდა გამიკეთოს, ეს ჩიპი არ წაივდა ამით. რატო წაშალე შენაც მერე? ფქეიდეთ დავაჭირე. კითხვა არ იცი. მოღალატეება. შენ გამოვშორდებით. როგორ უნდა შევცვალო სკინი? ჩემო რა მაშინ ლავაზიკო მაინც არ არის. არ მინდა მე ჩემ ტელეფონს. ლავაზიკო მაინც არ არის..